ansia, ne tenia per la testa la testa, da poveri fuori di poi, che mi qui per saper, per saper. როდესაც ქართული კინოს განახლებაზე და რაღაცა ახალ თემებზე, ახალ რეჟისორებზე, ახალ თაობაზე ვლაპარაკობთ, ალბათ უფრო აი 50-იანი წლებიდან უნდა დავიწყოთ, როდესაც თენგის აბულაძე და რეზო ჩხეიძე მოვიდნენ კინოში და 60-იანი წლებით გავაგრძელოთ, როდესაც უკვე ბევრნი ერთად მოვიდნენ ქართულ კინოში. რა იყო ხომ თავი, რაც მოიტანა ფაქტობრივმა აი ამ ახალმა დრომ, რასაც ჩვენ ისტორიულად ესევე ეძახით ოციფერ, ხო, დათბობის პერიოდი, რომელიც ხრუშოვის მართველობას უკავშირდება, როდესაც თითქოს უფრო თავისუფლად შეიძლებოდა რაღაცა თემებზე საუბარი, შეიძლებოდა გმირებზე საუბარი, შეიძლებოდა კონფლიქტზე საუბარი, შეიძლებოდა სიყვარულზე საუბარი, ნებაზე საუბარი, შეიძლებოდა კინოში უარყოფითი გმირების ჩვენება, რაც მანამდე ფაქტობრივად წარმოუდგენელი იყო. ამიტომ რახანც ეს ყველაფერი დასაშვები გახდა, რახანც აი ამ თავისუფლების სიომ თითქოს რაღაცნაირად სარკმელი შემოაღო და შესაძლებელი იყო იმ თემებზე საუბარი ზუსტად, რომელიც 60-იანი ახალგაზრდებისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თაობისთვის, რომელიც უკვე ისე შეშინებული აღარ იყო, როგორც მათი მშობლების თაობა, რომლებიც უშუალოდ მოეწვნენ რეპრესიებს და 27 წელს და ასე შემდეგ. შეიქმნა მთელი დიდი შტატი კინო კომიტეტში და იყო მთელი იწყებოდა რესპუბლიკიდან, მოითხოვდნენ ამოჭრას, ან შეჭრას, ან ასე შემდეგ და ასე. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელოვანისთვის. და ეს იყო ბრძოლა. ყოველთვის მე უნდა გითხრათ, რომ ქართულმა კინო ერთგვარად აჯობა წერდა. აი თავარი ხაზი მაინც მგონია, რომ ეს იყო 60-იანი წლების, რომ შედგა ეკრანის მონოლოგი დაიმსხვრა, მონოლოგი მაყურებელთან, აღარ იყო ესე დიდაქტიკური, აღარ იყო აი მე ვიცი, აი მე ამას მეუბნება პარტია და სახელმწიფო და რეჟიმი და ეს უნდა ამას უნდა უყურო შენ. არა, ეს იყო უკვე მაყურებლის და ავტორების დიალოგი კინო მაყურებელთან. ხელის კამერა ტექნიკურად ისე დაიხვეწა, რომ არა მარტო ქართულ რეჟისორებს, ახალი ტალღის რეჟისორებს, სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში შეეძლოთ გარეთ, სტუდიებს გარეთ გასულიყო რეჟისორი, ის ჯგუფი, რომლებიც ფილმს ქმნიან. პირველი, ერთ-ერთი პირველი, ჩემთვის, რაც საბჭოთა კავშირში ამ ფილმ, ამ კინოსთან ასოცირდება, იყო მიფრინავენ წეროები 50-იანი წლების ბოლოს, კალატოზოვის ფილმი, ნუ სადაც სუნთქავს კამერა და სუნთქავს კადრი, იმიტომ რომ კამერის მოძრაობა, ნუ ის მთავარი კადრი ამ ფილმში, ხო, სადარბაზო სცენა, რომელიც ნუ არა მარტო ქართულ და საბჭოთა, არამედ მსოფლიო კინოში, ნუ ერთ-ერთი ესეთი ძნელად გადასაღები და შესანიშნავი კადრი არის, ხო? მიფრინავენ წეროებიდან. აი სწორედ აი ამ პოლიტიკურმა ცვლილებებმა, როდესაც გარკვეულწილად შეიძლებოდა რაღაცა სიმართლის თქმა, მოიტანა ეს ცვლილებები, მაგრამ ყველასთვის ერთნაირი არ იყო. სხვაგვარად ხდებოდა ოთარიოსელიანის შემთხვევაში, სხვაგვარად ხდებოდა მიხეილ კობახიძის შემთხვევაში, როდესაც მაინც მიუღებელი იყო საბჭოთა კინო ფუნქციონერებისთვის, რომლებიც ამაში თავისუფლების სიოს ხედავდნენ, რომლებსაც არ ესმოდათ რატო დაძდევს ორი ახალგაზრდა, ქოლგას და რისი სიმბოლოა ეს, რა შემოაყარა უცაბედად მიხეილ კობახიძემ კინემატოგრაფში და შეიძლება თუ არა ეს სიმბოლო, რომელიც ვიღაცისთვის თავისუფლების, ვიღაცისთვის სიყვარულის, ვიღაცისთვის მომავლის, აი ყველაფრის ერთად სიმბოლო შეიძლება აღქმულიყო, შეიძლება თუ არა ესეთ კინოზე ლაპარაკი და უნდა ენახა თუ არა ეს საბჭოთა მაყურებელს, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მახსენდება იოსელიანის, აი თუნდაც გიორგობის თვე, რაღაც სახელმწიფო, არა მარტო სახელმწიფო, რაღაც ორგანიზაცია, რომელიც პასუხისგებელი ამ შემთხვევაში რაღაც ღვინის ტექნოლოგიასთან არის დაკავშირებული ეს ფილმი. ეფსალზე რაღლებს არ ვაკეთებ, იცოდი, აი დაჯექი გადაცვალე. და ნუ ახალი და ძველი თაობის ჭიდილი რო ჩანს ამ ფილმში. ცოტა თავი დაიჭი რაღაც. ის რაც დღემდე აქტუალურია, ხო? იღებდნენ იმ მასალას ფილმისთვის, რომელიც
ვიცოდნენ, რომ დაცენზურდებოდა და რეჟისორის და მთელი ჯგუფი შეთანხმებული იყვნენ, რომ ამას სპეციალურად იღებენ, რომ ყურადღება გამახვილებული იყო იმაზე, რომ რაღაც აშკარად დასაცენზურირებელი ყოფილიყო და ამ დიდი ცენზურის დასაცენზურირებელი მასალის ქვეშ გაპარულიყო ის, რაც მას ჭირდებოდა, რეჟისორს და ავტორს ჭირდებოდა ფილმისთვის. თვითონ აი ისევ იოსელიანის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, პასტორალის შემთხვევაში, როცა გადაიღო ისეთი მასალა, რომელიც იცოდა, რომ დააცენზურდებოდა და გააპარა ის მიკრო დასაცენზურებული მასალები, რომელიც მისთვის საჭირო იყო ფილმში. მომეცი თეს ჩანთა, მე მოიტო. არავითარ შემთხვევაში, არა. მომეცი. ვერ დაგითხავთ. თქვენ რატომ დაშატუფთეთ სტუმარი ხარ ჩვენი უხარ? მომეცი. მომეცი, მე მომეცი. შერეკილები შეიძლება ითქვას, რომ არის ალეგორია, შეიძლება თქვათ. დღეს ძნელია 21 საუკუნეში იმ საუბარი. ჩვენი აზრები იქნება ყოველ შემთხვევაში ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ შეიძლება იყოს რაღაც ალეგორია იმის, რომ გაქცევა სურდათ ამ რაღაცა ჩახუთული სივრციდან, მიზნად ეს ჰქონდათ, მაგრამ საკითხავია იმ დროს რა იყო ეს მაყურებლისთვის, იყო ნამდვილად ეს რაღაც გაქცევის მოტივი თუ რაკაი სასაცილო ფილმი არის, რომელიც მართლა კარგად არის შექმნილი და გადაღებული. ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ იქნებოდა რიგითი ნომენკლატურა, იმიტომ რომ ამის გარეშე კინემატოგრაფი წარმოუდგენელი იყო, მაგრამ იმ ფილმებზე ჩვენ დღეს აღარ ვსაუბრობთ. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, სწორედ რაც ღირებული იყო, რამაც გაუძლო დროს და რაც აქტუალური და მნიშვნელოვანი არის დღესაც 21 საუკუნის ქართულ კინოში.